Parlamentში ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე რომან გოცირიძე იქნება. Როგორც გოცირიძემ აღნიშნა, პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის სიას წარადგენენ, რათა ორშაბათის ბიუროს სხდომაზე მისი დამტკიცება მოხდეს. Parlamentში ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია 6 წევრისგან დაკომპლექტდება. Ფრაქციის წევრები არიან რომან გოცირიძე, ნიკა მელია, თინათინ ბოკუჩავა, კობა ნაყოფია, სალომე სამადაშვილი და აზერ სულეიმანოვი. სამადაშვილი სალომე და ჩვენ გვაქვს იმედი რომ ორშაბათს უკვე მოესწრება ბიუროზე ფრაქციის დარეგისტრირება და ჩვენ უკვე შევუდგებით მუშაობას.